მოგესალმებით, თქვენ უყურებთ გადაცემას დისკუსია ლაიბრეში, მე ვარ მისი წამყვანი თამარ ზანთარაია. დღეს ჩვენ საუბრობთ ადამიანის უფლებებზე კორონავირუსის პანდემიის პერიოდში დაწესებული შეზღუდვების ფონზე. მიმდინარე კვირაში მთავრობის საკოორდინაციო საბჭოს გადაწყვეტილებით შეზღუდვების ნაწილი უკვე მოიხსნა, თუმცა ძალაში რჩება ეგრეთ წოდებული კომენდანტის საათი, რომელიც თავის მხრივ გულისხმობს გადაადგილების შეზღუდვას ღამის 9 საათიდან დილის 6 საათამდე. Მოქალაქეთა ნაწილი სწორედ ამ შეზღუდვას აპროტესტებს და ითხოვენ კომენდანტის საათის გაუქმებას. Მოქალაქეები თვლიან, რომ იზღუდება არამარტო მათი გადაადგილების თავისუფლება, არამედ ხშირ შემთხვევაში გამოხატვის თავისუფლებაც. Სწორედ ამ თემებზე ვისაუბრებთ დღეს ჩვენი გადაცემის სტუმრებთან. ისინი არიან არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლები, საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის უბდივის ოფისის ხელმძღვანელი ჯემალ ჭკადუა და სამართლიანი არჩევნების უბდივის ოფისის კოორდინატორი დავით ლოგუა. ძალიან დიდი მადლობა სტუმრებს იმისთვის, რომ გამონახეს დრო და დღეს არიან ჩვენთან ერთად გადაცემაში. Პირველი კითხვით მიმართავ დავით ლოგუას, დათო აქვს თუ არა სახელმწიფოს შესაძლებლობა სხვა ნაკლებ შემზღუდავი ღონისძიებები გაატაროს პანდემიის პირობებში, მით უფრო ახლა, როცა მაისის დასაწყისიდან ჩვენ ხედავთ, რომ კორონავირუსის გავრცელება იზრდება თითქმის ყოველდღიურად. როგორ თვლი, აქვს თუ არა სხვა ნაკლებ შემზღუდავი ღონისძიებების დაწესების შესაძლებლობა? Ფაქტიურად, ის სახელმწიფო პოლიტიკა, რომელიც განხორციელდა COVID-ის მართვის მიმართულებით, შეიძლება ითქვას ეფექტური არ იყო. ვინაიდან ხელჩასაჭერი ყოველ შემთხვევაში შედეგები დღეს არ გვაქვს. ეხლა მესამე და დაიწყო პანდემია და უკვე ფაქტობრივად დაუბრუნდით იმ მოცულობას, რაც ვთქვათ გასული წლის მარტის, აპრილის თვეში იყო. მაგრამ ძალიან საინტერესოა ეს ვთქვათ განცხადება გააკეთა გამყრელიძე მერთეთმა იმუნოლოგმა, რომ თქვა, რომ ეხლა ჩვენ რო დავიწყოთო ფაქტიურად სული ლოკდაუნი, ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ ამით მოვკლავთ ჩვენს ეკონომიკას. თუმცა ეკონომიკა დღეს შეიძლება ითქვას სულ ზღაპავს, იმიტომ რომ ის პანდემიის პოლიტიკა, რაც ხელისუფლებამ განახორციელა და რაც გქონია, რომ ირაციონალურია, ამან გამოიწვია ის, რომ ძალიან ბევრი ადამიანი დარჩა უმუშევარი, ძალიან ბევრი ადამიანი გავიდა ქვეყნიდან და შესაბამისად მათი ყოველდღიური ბრძოლა არ თუ COVID-თან, არამედ ყოველდღიური ბრძოლა უწევთ იმისათვის, რომ დაძლიო შიმშილი. ამდენად ის ეკონომიკური პოლიტიკა, რომელსაც ხელისუფლება ახორციელებს, არ იყო თანმიმდევრული. ერთი, იმიტომ რომ თუ ჩვენ გარკვეულ შედარებებს გავაკეთებთ მაგალითად დასავლეთის ქვეყნებთან, რომლებმაც სული ლოკდაუნის გააკეთეს და ამით ფუფუნება მათ აქვთ, იმიტომ რომ მათი ეკონომიკური რესურსები იძლევა ამის საშუალებას და ჩვენ კიდე ვიცით, რომ განვითარებადი ქვეყნების კატეგორიაში შევდივართ, შესაბამისად ჩვენი ეკონომიკა საჭიროებს მეტ სტიმულაციებს და მიუხედავად ამისა ხელისუფლებამ ესე ვთქვათ ერთგვარად გადმოიღო კოპი ფეისტის მსგავსად გადმოიღო, თუმცა ნახეთ ის, რომ ამან ძალიან უარყოფითად იმუქმედა. ეხლა რაც შეეხება კომენდანტის საათს, კომენდანტის საათი კიდე ჩემი სუბიექტური მოსაზრებაა, მგონია რომ სული ნონსენსი, იმიტომ რომ პირიქით შედეგი მოგცა ამან. კერძოდ ვთქვათ ადამიანებს, რომლებიც მუშაობენ ყოველდღე და მათ ფაქტობრივად 9 საათამდე უწევს ერთი ლოკაცია, მაშინ როცა 9 საათის შემდეგ შეიძლება ადამიანმა საკუთარი ესე ვთქვა დღის განრიგი გადაანაწილონ, ეხლა უწევს ფაქტობრივად ერთ 9 საათამდე პერიოდში მიაწყდნენ ან მეტროებს, მიაწყდნენ ესე ვთქვა ავტობუსებს, რაც დამატებით საფრთხეს ქმნის, იმიტომ რომ პანდემიის გავრცელების ერთ-ერთი წინაპირობა არის ესე ვთქვა მოსახლეობის ესე ვთქვა გარკვეულ ჯგუფებად გადაადგილება და სწორედ ამ კომენდანტმა მოგცა ის, რომ ხშირ შემთხვევაში ადამიანებს უწევთ დროში მოასწრო სახლებში მისვლა. მობილობის შესამცირებლად არის რეალურად დაწესებული. თუმცა აი მაგალითად თბილისის მაგალითი ვავიღოთ, ამას ერთად ვიყავი მეტროში ვეჩავდიო და სულ გაუგნებული ვიყავი, პირიქით შედეგი მისცა, იმიტომ რომ ეს 8 საათიდან 9 საათამდე პერიოდი არის სული პიკი, როცა ადამიანები ცდილობენ მოასწრონ სახლებში მისვლა და ეს იწვევს დამატებით ესე ვთქვათ საფრთხის კერების დაფიქსირება სხვადასხვა ლოკაციაზე. ამდენად ვფიქრობ, რომ სახელმწიფომ ამ მიმართულებით კომენდანტის საათი არ თუ ამპირით ამას შემოეღო, საერთოდ ამაზე არ უნდა ეფიქრა, იქით ეკონომიკის სტიმულაციაზე უნდა ეფიქრა, მაგრამ რასაკვირველია, ამის თანმიმდევრული უნდა ყოფილიყო რეგულაციები. რეგულაციები გულისხმობ ჰიგიენური მიმართულებით, სხვადასხვა ბიზნეს სექტორთან მიმართებაში, რომლებსაც ესე ვთქვათ გარკვეული სერვისები აქვს მოსახლეობისათვის, მათ უნდა განახორციელებინათ ის კაც რეგულაციები, რომლებიც არსებობს ზოგადად და რომელიც არის და რომელსაც ალბათ ვერც გავაქცევით მზარდი სტატისტიკის ფონზეც, ხო, ბუნებრივია გვესმის.
ერთ სტატისტიკას, თუმცა მეორე არის ეფექტური მართვა ხო პანდემიის. იო, რეალურად შედეგი არ გვაქვს, იმიტომ მესამე ტალღა წავიდა და ეხა მივხვდა ხელისუფლება რომ სრული ლოკდაუნის გაკეთება იქნება სიკვდილი ეკონომიკის სიკვდილი ფაქტორს სრული ესე ვთქვათ ძიმე მდგომარეობა ჩავარდება ეკონომიკა. თუმცა ეს დაახლოებით 6 თვის უკან 8 თვის უკან უნდა ეფიქრა და მაშინ უნდა მიიღო ეს აცნაური გადაწყვეტილებები, რომელიც გულისხმობს ეკონომიკის მდგომარეობის ესე ვთქვათ შენარჩუნებას თუ არა უკან სვლას. Ჩემო თქვენი ორგანიზაცია ადამიანის უფლებების კუთხით აკვირდება ხო ქვეყანაში არსებულ სიტუაციას და თქვენ დაკვირვების შედეგად რა როგორია თქვენი ზოგადი სურათი ბუნებრივია გარკვეულ შეზღუდვა თავის მხრივ გამოიწვევდა ხო ადამიანის უფლებების შელახვასაც აი ჯემალ თქვენთან მაქვს ეს კითხვა რა მიმართულებით ხედავთ მეტწილ პრობლემას რომელმა შეზღუდვამ გამოიწვია ამ კუთხით პრობლემები. მოგესალმებით. ჩვენ რა თქმა უნდა მოცემულ შემთხვევაში ამ პანდემიის პერიოდში დაწესებულ შეზღუდვების შეფასებას ყოველთვის ვახორციელებთ როგორც ადამიანის უფლებათა დამცველები და რამდენად როგორც თქვენ განმარტეთ რამდენად ხდება ამ შემთხვევაში ადამიანის სხვადასხვა უფლების შეზღუდვა და ჩვენ ამ დროის განმავლობაში ძალიან ბევრი შემთხვევა გვქონდა როდესაც სახელმწიფო სამწუხაროდ ორთად გამოიყენა მისი დისკრეციული უფლებამოსილება როდესაც მან ამ შემთხვევაში ეს შეზღუდვები გამოიყენა სხვადასხვა ადამიანებისა და სხვადასხვა აქტივისტების მიმართ. როგორც ჩვენ ახლა პირდაპირ თქმა იმისა, რომ ამ შემთხვევაში ეს შეზღუდვები უნდა დაწესდეს, უნდა გაუქმდეს და ასე შემდეგ, რა თქმა უნდა, ჩვენ იურისტებს ამისთვის ძალიან გაგუჭირდება და ეს არის ამ შემთხვევაში ეპიდემიოლოგების გადასაწყვეტი და პარლამენტის დისკრეციული უფლებამოსილება წარმოადგენს, მაგრამ ამ შემთხვევაში მნიშვნელოვანია, რომ გამოყენებული იქნება შეზღუდვები, რომელიც უფრო ნაკლებად შეზღუდვას ადამიანის მნიშვნელოვან უფლებებს. აი მაგალითად, ჩვენ ძალიან ხონდრა მოდიმე შემთხვევა განსაკუთრებით ხაზგავსვა ორ შემთხვევას. პირველი ეს არის შობის ღამეს, როდესაც 21 საათიდან დილის 5 საათამდე შეზღუდვები არსებობდა და მიხვდა აღნიშნულისა, რომ ეს დღესასწაული არსებობდა მოქალაქეს მიწის შეძლება იმისა, რომ მათ დასულიყვნენ ამ შემთხვევაში ტაძრებში და ეს შეზღუდვები მოიხსნა. ასევე მოიხსნებათ, რომ ეხლა აღდგომის ღამესაც გარკვეულ ფენად არ მოხსნა შეზღუდვები, მაგრამ გარკვეული შეზღუდვა მოიხსნა და საღამოს, როდესაც იყო შეზღუდვა და 9 საათამდე ეს შეზღუდვა გაგრძელდა 11 საათამდე, ხო ნაცვლად დილის 5 საათი და შეზღუდვა გაგრძელდა 4 საათამდე. ماشي, როდესაც ჩვენ გვქონდა მუსლიმი წარმომადგენლების დღესასწაული, როდესაც სახელმწიფოსგან ისინი ითხოვდნენ ხოდამხოდ ერთი დღით ამ შემთხვევაში ამ შეზღუდვის მოხსნას, მაგრამ სახელმწიფო მიიჩნია, რომ მოცემულ შემთხვევაში ამ შეზღუდვის მოხსნა გამოიწვევდა რაღაც ეპიდემიოლოგიურ ამ შემთხვევაში ძლიერ პრობლემებს გამოიწვევდა და ეს შეზღუდვის სამწუხაროდ არ მოხსნა. როდესაც გავს დამოკიდებულებას ხედავ, მიგვაჩნია, რომ ესეთი დამოკიდებულება, ესეთი არათანასწორი დამოკიდებულება, რა თქმა უნდა, მსხვდავს ამ შემთხვევაში გარკვეული ადამიანების უფლებებს, რომ აღნიშნონ მათ ამ შემთხვევაში თავიანთ რელიგიური დღესასწაულს, ვისაც ამ შემთხვევაში მართლმადიდებელი სატონი წარმოადგენს, აქვს სული შეზღუდვა იმისა, რომ აღწიოს დღესასწაული. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია სამოქალაქო აქტივისტების მიერ განხორციელებული სხვადასხვა აქტივობები, განსაკუთრებით ვისაც ეს ადამიანები აპროტესტებენ აი ამ შეზღუდვებს. თქვენ მიგახსენებათ, რომ თბილისში რამოდენიმე ათეული ადამიანი გამოვიდა აი ამ შეზღუდვის გასაპროტესტებლად და მაშინ არც ერთი ადამიანი თუ რამოდენიმე ზუსტად როგორც მახსოვს იქ დაუჯარიმებიათ, მაგრამ მოხდა დაჯარიმება უფრო ბათუმში, რასაც ამ ადამიანმა გააპროტესტა. ჩვენ გვახსოვს, როგორ აი გამოეკიდა კიდაც პოლიცია, თითქოს არაფერი, მაგრამ მე გამოეკიდნენ პოლიციელები და რამოდენიმე ადამიანი დააჭრა, დააჯარიმეს. უფრო მეტი, ჩვენ აგებ ხედავთ ამ შემთხვევაში ზუდიჩი განხორციელებულ ერკაციან აქციას და ქალაქო აქტივისტები ხოდ ერთადერთი ადამიანი და მისი ერთი მეგობარი ახორციელებდნენ გამოხან პროტესტს, სადაც ეს ადამიანი დააჯარიმეს. მოხდა დააჯარიმეს ადამიანი ამ პროტესტს განაგრძობდა. დააჯარიმეს ასევე კიდევ ერთი სამოქალაქო აქტივისტი ჩაბუნია ორდაგავა, რომელიც რეალურად არ ყოფილა, როგორც თვითონ ამბობდა. იქ ახლა ჩვენ ამ ადამიანთან გაგო კონსტატაცია ამ ადამიანს ჩვენთან გაიარეს, ჩვენ ვურჩით როგორ უნდა დაერათ საჩელა, როგორ უნდა მართათ მათ ბანკებთან საჩელი დაწერეს, თვითონ დაწერეს ეს საჩელი და თვითონ მიმართეს ამ შემთხვევაში. შეიძლება უწყებს, რა თქმა უნდა, ეს მართლაც ნონსენსი იყო, ადამიანი რომელიც რეალობაში არ იმყოფება, არ იმყოფებოდა შემთხვევის ადგილზე, სადაც დაუშვათ პოლიცია და სამთავრობო ორგანოების განმარტებით იმყოფებოდა ეს ადამიანი და არ ხოდა ეგრეთ წოდებულ კომენდანტისაც, რეალობაში აღნიშნული ქმედება ამ ადამიანს არ განუხორციელებია. სწორედ ეს არის, რომ ამ შემთხვევაში სწორედ აქ წარმოშთა კიდე ერთხელ, რომ ამ შემთხვევაში შესაბამისი გამოკვლევის არარსეული შედეგად ხდება, აი ასეთი მსგავსი მდგომარეობის შედეგად ხდება ადამიანების მათ ადამიანის მათ ესე ჯარიმის ადმინისტრაციის სამართლის ოფისის ეს დაწერა. რა თქმა უნდა, ეს დაუშვებელია. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ ხაზი უნდა გავუსვათ იმას, რომ მნიშვნელოვანი და ფუნდამენტური
მოკლების შეხება უნდა ხდებოდეს არსება ნაკლებად, მაშინ როცა შეაძლებელი, მაშინ როცა დაუშვათ გადაადგილების უფლება ეზღუდება, რომელზეც ამ შემთხვევაში ბატონო ძალიან ცხადი საუბრად ამაზე არ დავბრუნდები, აი მსგავსი შეზღუდვები შეიძლება ძალიან მსუბუქად განხორციელდეს. აი მე შეეხები ამგლობის დღეს, როდესაც აიკრძალა საფლავებზე გასვლა და ხო რაუთა შემთხვევაში საფლავებზე გასვლა უნდა მოხდეს. Și asta se bemia, aka, hazgas ma hoplico, ima sa naka ševito, samcuha, ceilba, cartul sa zgodebaši, tradiția, dihos, sa saploi se, ei, ti da se șende, ceil se debota, da ușata, poliția sa ekardala, sa saploi se, ai KP, aleva, da se șende, da, rai, sunt și poate, da, mine, mi-mi suli, da. Activistii sta acaves, activistii sta acaves, robotul a fost romelic sa plauze gavi. Se naște, რომელიც ეცადა შესულიყო სასაფლაოში და ის ადამიანი დააჯარიმეს. თუმცა მინდა გითხრათ, რომ აი ეს დაჯარიმებაც ცოტა ისეთია, რომ ადმინისტრაციულ სამართლის დარღვათა კოდექსში არსად არ წერია სასაფლაოებში შესვლის გამო უფრო ძალიან ყოფილიყო. ის წერია, რომ ამათმა თორებად როგორც წინათ, როდესაც ჩვენ ადმინისტრაციულ სამართლის დარღვათა კოდექსში არ გვეწერა პირბადის არება და უშუალოდ მაშინ გვეწერა რომ დახურულ სივრცეში უნდა მოხდარიყო და ღია სივრცეში ვინც ახდება იმ ადამიანების მიმართაც ხდებოდა ადმინისტრაციულ სამართლის დარღვის ოფისის გამოწერა. შემდეგ რუსთავის სასამართლომ თუ არ ხდები ზუსტად არ მახსოვს ერთმა სასამართლომ განმარტა რომ ადმინისტრაციულ სამართლის დარღვის კოდექსში არაფერი იყო ნათქვამი ღია სივრცეში პირბადის არებასთან დაკავშირებით და ჩვენ გვახსოვს რომ 2021 წლის დასაწყისში ადმინისტრაციულ სამართლის დარღვის კოდექსში კერძოდ 152-ე მეათე პრიმამუში შევიდა ცნობა სადაც ხაზგასმა იქნა იმასთან დაკავშირებით რო ღია სივრცეში საუცხოებო პირადის დარება. აი ამათ ის მასო სამართა დარგოთა კოდში არ წერია სასაფლავებში შესვლა გამოიწო დაცო ჯაჯერმეს 2000 ლარი. იქ ამ შემთხვევაში პოლიციამ ხაზი გავსვა თავრობის დადგენილების დაარღვას და ჩვენ ამ შემთხვევაში სამართა დარგოს უკვე თინდება ადმინისტრაციულ სამართა დარგოთა კოდში ათვალისწინებული ქმედები დაყოვ შემთხვევაში. ჩვენ უკვე ნახეთ რომ გადაადგილების შეზღუდვა და თავისუფლების შეზღუდვები რაც აქვს თავრობას დაწესებული არღვევს ადამიანის გამოხატვის თავისუფლებას, რაც დანიშნულოვანი უფლებაა, ხო? იგივე მათ არ ეძლევათ ზუსტად იმ დროს, როცა მათ უნდათ, როცა მათ სჭირდებათ გამოხატონ სხვადასხვა პროტესტი თუ მოსაზრება და იგივეა ალბათ ბუნებრივია, რომ საფლავებზე არ მიეცათ მათ რაღაც რელიგიური რიტუალის ჩატარების შესაძლებლობა. შენ როგორ აფასებ ამას და თო და რას გვეტყვი ამ მიმართულებით? ასევე საინტერესოა რომ აი ზუგდიდის შემთხვევაზე შენი მოსაზრებაც გაგვიწია, რომ როსტომ ზარანდიას საპროტესტო აქციას უგულისხმობ, რომელიც რამდენიმე დღე გაგრძელდა. აბსოლუტურად ვეთანხმები ჯაროს იმასთან დაკავშირებით, რომ ხელისუფლება არათანმიმდევრულია და ასე ვთქვათ, საბჭოთა ჯგუფებს შორის არსებულ მდგომარეობას გადაწყვეტს გარკვეული პოლიტიკური მიზანშეწონილობით. ჩვენ გვაქვს პრეტენზია ხშეშემთხვევაში გვერდს ხელისუფლების ხელიდან რომ ჩავარდეთ სამართლებრივი სახელმწიფო, რომლის ფარგლებში გვაქვს სამკული სამართლებრივი ნორმები, გვაქვს კონსტიტუცია, ხო, სადაც პირდაპირ გაწერილი არის კონსტიტუციური ფუნდამენტური ღირებულებები, რომ ადამიანს უნდა მიეცეს საკუთარი აზრის გამოხატვის თავისუფალი ნება. თუმცა მიუხედავად ამისა, ხელისუფლება ისევ და ისევ ამ უზენაეს სამართლებრივი აქტის გვერდისავლით ახერხებს, ასე ვთქვათ, იკერძოებულად სამართლებრივი ნორმების გახორციელებას. კერძოდ იმის რომ გარკვეულ სამხალხო აქტივისტების გარკვეულ რაოდენობას, როდესაც ისინი აპროტესტებენ კომენდანტსაზე, მიმართ არაჯარიმებს, თუმცა სადღაც მაგალითად ზუგდიდში ერთ-ერთი აქტივისტი, რომელიც წინააღმდეგ გამოდის ამ ესე თქვა რეგულაციისა და ის აპროტესტებს, ამ შემთხვევაში გვაქვს გამოცემულობა მის მიმართ იყენებენ ესე თქვა ადმინისტრაციულ სანქციას. იგივე შეიძლება ვთქვათ რელიგიურ მოცემულობასთან დაკავშირებით, როდესაც ვთქვათ მართფადებლური აღსარებლობის მქონე ადამიანებს ეძლევათ, ესე ვთქვათ. როგორც ვთქვი, ანუ აქვს შესაძლებლობა ამ რელიგიური ჯგუფის ადამიანებს გაასაჩივრონ ეს და როგორც ვთქვი, რამდენად არის შანსი მათი მაღალი, რომ დაგმაყოფილდეს და ჩაითვალოს როგორც დისკრიმინაცია მათ ესეთი შერჩევითი დამოკიდებულება ესე რომ. ასეც არის ანტიკონსტიტუციური აქტი ქმედება, როდესაც ხელისუფლება იყენებს პოლიტიკური მიზანშეწონილობით საკუთარი ანუ ცალკე ნაბიჯებს დგას პოლიტიკური მიზანშეწონილობით. რასაკვირველია, ბუნებრივია მათ თუ ესე ვთქვა მიმართეს სპეციალურ ესე ვთქვა უფლებადაცვით ორგანოებს, რასაკვირველია მათ აგვის უფლება აქვთ და შესაბამისად ანუ ყოველ შემთხვევაში მე ბოლბერიჩი არ გამიგია რომელიმე კონფესიის წარმომადგენელს მსგავსი ხელისუფლების ხრიდან განხორციელებულ ქმედებაზე მიემართა სასამართლოსთვის არ მახსენდება თვითონ ფაქტი.
Rasakrule, este tuton, este zgavsit pis midgoma, discriminațiul midgoma, atunci cu pe pismi, atunci cu alianțul, dacă le spune, mă, hoșul, tvași, tarabari, pirobe, bunde, șefna, se mi s-a spus, sunt hoelas, mi-au hedat religiul, politicul, da, sua, micutune, bulobisa, ședzlos, saptari azris, au ispari gamuhatua. Tundeți cum ești tvari necomicuri, magaliti, hoț, abunia sa, dacă au și revit, m-ați concluat mehoșul, tvași, camicina, da, ești tvari, tvari, gamim hara, emisicina, piroba, da, azri, vom, este cu politicul miza și tot vorbim, dacă te mulți, am avut unele adamieni, sahși, hoț, iți au des, șoule, bruat, tatgenil, regim, da, sadrați cartul calacșii, am văzut amia zuzernen administrațiul sancțias. Am văzut da, n-am ahon hesi sancțis monațile bi tajarib nenim, dar o comendant din sancțis dros sultat mat misul le pune nixa dați gamiste vaxte pota, acțis monațile bi spune, mașin gamu itcoa, este timo să zrebe biro, heli supleba utpat stilob, sam șez gudu epis gamu enebas protestis șesa cere, plat gargo ule protestis. Tkoi în tuga, putea se cita beciuleba, dar ugur și ea paseta am scaus midicomeps. Mie putem bima da mete adamian ta categoria sa mulis picropsom si sa intuasi heli supleva comendati sate zikiganes politiculi motivatsiit. Vinaidan is silobs gausi midgomit chaashos da garguli kerebi romelits gulisqos sa heli supleva ismi ganhortuli politikit inaamda chatarebul aktsias. Vicit rom carcul opoziției cu pe zagemele condat echat, cu pe mai sus acțiile, cum s-a spus, politicul nu se mulba șeicul, da, amitom ca da ido, agrete, am ucan hese, șeile mai cu serta de timp, cheli care are, sunt cheli jupi are, sunt melit să rom să zage gimilia, că ha, să poate să avem șapta reacție, da, da, idanus, tfilișii. Asta nu le-a, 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 bariere bishekram chaakhsho matchi es motivatsia rom esetvat sakutari mizans miaghtion amdenat khelisupleba unda ipos qola shemtkhovashi samartlebuli charchushi moktsveuli da i samartlebuli regulatsiebi rats ak khelisuplebas ampirobebit unda imokvedos da qela jupisatvis arak mishnoloba ichkeva religiuri es politikuri tu am shemtkhovashi namokhvan hesi nakneba unda titonatsa artse politikul partias samartlebobas aratskhadaben nu colș pași arabi și oba, rate, bis acțe, bicneba, colș pași helisul, mă tana baritul, mă gândesc eu, nu e bismer, ciup, să actuariază zgamul hatu. Ce mult am gândit, poi troman, cu aron, ce ani, un stres așa cu zile, așa, să dau toat, să-l sa hatro, anunda, mă uit, să anunda, ca o cum de se satui regulația, mă mes mi zbune brivedă, armita, stabilește-le, bă, da, ce smacul, bă, s-o ce antit cu zargo, smis, realura de epidemiologie, urtual să zrisit, ramzi, mă duc, mare, oba, țar, de rogori, Tu virus tar bzola uzam sa koe ganas dar amar to chvens koe ganas jema rogur tule roguri tipis kondiciebebi unda gaataros koe ganam ise ro tan adamianis uplebebi rats zalyan mishtelovani ar iknas dargvauli da efekturad imartos pandemia khoma sheileba vtkot rogur afaset akhovit qoi am kontekstshi vaktsinatsiis protses ramdenat iqo droulat dazgabuli da rogur mimdinareobs es protsesi imitaro mtsal tsopliashi itkleba virus tan bzolis ertadert sauketeso sashvalebat qol shemtkhovashi am etapze vaccinația. Rugur picropte, ramdenat haps amasat, ramdenat efectura da izqo es chvens kveqanashi da rogor sheilebo da martuli qo da ra aris gzebi rasats kve miichneb efektur gzebat am kutkhit. Na tavar minda vtkva ro rogor daizqo vaccinatsia, rodishna daqebuli qo daushvat, rogor unda tsarmartuli qo, minda qopiliqo is piebi romisat pirvelikshi vaccinatsia, romis martat pirvelikshi vaccinatsia unda ganxortsiodes, a ra asakidan sheileba daushvat ganxortsiodes da asishna rogor unda moxtes როგორ უნდა გახორციელდეს ისე რომ ყველა ადამიანს შეეძლოს დაუშვა და აი ამ აცრის გაკეთება და მიღება აი ამ მედიკამენტის რომელიც ამ შემთხვევაში შემოდის საქართველოში და მეორე საკითხი ალბათ კიდე დავამატე რამდენად უსაფრთხოა და რამდენ შეიძლება სწორად მოვაწოთ ხო ადამიანებს ინფორმაცია რომ ეს ვაქცინაცია არის უსაფრთხო და ეს არ შეიძლება უშუალოდ აწარმოდგეს ადამიანის ფსიქოსფეროს და ჩამწოლისთვის რეალურ საკითხს.
Simatle gîtra am îmi ძალიან გაგუჭირდება კიადად როგორ სამ შემთხვევაში იურის, იმიტომ რომ აი ეს დაგეგმო, ანუ ეს როგორ უნდა დაიგეგმოს, პირველ რიგში ვინ უნდა მიიღოს ეს სამ შემთხვევაში, ვინ უნდა გაუკეთოს ადგილი დასაშვებ, ალბათ ეს უფრო უნდა გაადაწყოს იმ ადამიანმა, რომელსაც შანსი კომპეტენცია გააჩნია. Ჩვენ როგორ სამ შემთხვევაში იურისტებმა შეგვიძლია ვთქვათ ის, რომ ვაქცინაციას როცა იწყებენ და დაუშვათ თუ კი ეს გადაწყვეტილია რომ უნდა მიიღოს პირველში და უბრალოდ მედიცინის მუშაკი წარმომადგენლებმა, მე დაუშვათ სკოლ პედაგოგებმა, მე დაუშვათ იგივე სამართალდამცავ ორგანოებმა და ასე შემდეგ, ანუ იმ ადამიანებმა რომელსაც ხშირი კომუნიკაცია აქვს საზოგადოებასთან, ხშირი ურთიერთობაა საზოგადოებასთან და შემდეგ, ამ შემთხვევაში უნდა იყოს ყველასი თანაბრად ხელმისაწვდომი და ყველასი თანაბრად შესაძლებელი იმისა რომ გაიგეთ ის ფაქტინა რომელიც ამ შემთხვევაში მისთვის არის მისახები და მისთვის არის სასურველი. ჩვენ მოგვიხმება რომ საქართველოს თუ ასე მგონი სამი სახის ვაქცინა არის შემოსული და სამი ვაქცინის მარ საზოგადოებას განსხვავებული დამკიდებულება გააჩნია. სახელმისაწვდომი მხოლოდ ორი არის, ერთი გარკვეულ ჯგუფებში და ერთი უკვე 18-ლიდან. რა თქმა უნდა, ეხლა ჩვენ გარკვეული პრობლემები იყო, აი რა გუჩინზე რეგისტრაციასთან დაკავშირებით და ძალიან დიდი პრობლემები შეექმნა. ეს მოსალოდნელიც იყო იმ შემთხვევაში, რომ ბოლოდო ჩვენ აკვირდებით, რომ როგორც შეფთვის არის ცნობილი, სადღაც ბოლო 24 საათის განმავლობაში 3000-ზე მეტმა ადამიანმა გაიკეთა ეს ვაქცინა, რაც იმას ნიშნავს, რომ საზოგადოებაში უფრო მეტი და მეტი ადამიანი იყოს ამ ვაქცინის მიღებას და ალბათ ეს კიდე ერთი ნათელი მაგალითია იმის, რომ ეს ვაქცინა არ წარმოადგენს რეალობაში საზოგადოებისათვის ადამიანის შეცვლისა და ჯანმრთელობისათვის საფრთხეს. სწორედ აი აქ ამ მიდგომით და ამ მის შემოსაც უნდა მოხდეს ამ ვაქცინების მიღება, რომ ყველას უნდა ქონდეს შესაძლებლობა და ამასთანავე უნდა ქონდეს ამ ადამიანებს შესაძლებლობა იმისა, რომ აიჩნონ რომ მილი ვაქცინა გააკეთონ და ამასთან მას არ უნდა ქონდეს უფლება აიკეთოს ან საერთოდ უარყოს ამ შემთხვევაში ვაქცინის გაკეთების არის მის უფლება და იმის უფლება უნდა დააჩნდეს ამ შემთხვევაში ამისთვის უცხებელი. გარკვეული რეკომენდაციები თუ აქვს თქვენს ორგანიზაციას თუ ჯერ კიდევ თქვა დამუშავოთ რომ აი პანდემიის პირობებში თქვა ადამიანის უფლებების კუთხე და რომ თქვა არ მოხდეს დარღვევა და აი რეკომენდაციები თუ გაქვთ ამ მიმართულებით და დავასრულებ ამით თქვენთან საუბარს. ყველაზე მნიშვნელოვანია ის რომ როდესაც სახელმწიფო აწესებს გარკვეულ შეზღუდვებს ყველა შეზღუდვა იყოს პროპორციული და ნაკლებად შემზღუდველი. რაც შეიძლება ნაკლებად უნდა იყოს შემზღუდველი და არ უნდა შეძავდეს ადამიანის ძითა უფლებებს. და თუ მაინც და მაინც ამ შემთხვევაში საუბარი გვაქვს დაუცებელია კონკრეტულ ძირეულ უფლებებს შეზღუდვა, ამ შემთხვევაში უნდა მოხდეს როგორც ხარ ნაკლებად შემზღუდველი მექანიზმის გამოყენება. აი ჩვენ როგორ მოვიყვანეთ მაგალითად როგორც სასახლეებში გასვლა წახდებოდა, მაშინ ხაზი დავსვით იმას, რომ შესვლა კი უნდა ეკრძალა, უნდა ეკრძალა უშუალოდ აკოხულის მიღება, ხო? აი ესე ნაკლები შემზღუდველი მექანიზმი უნდა იქნას გამოყენებული, მაშინ როდესაც საუბარი იყო გარკვეულ შეზღუდვების დაწესებაზე. და აუცილებლად ეს შეზღუდვა იყოს პროპორციული. და შეგეძლოთ აი რა თქმა უნდა. ძალიან დიდი მადლობა ჯემელ იმისთვის, რომ მოახერხე და იყავი დღეს ჩვენი სტუმარი. აი დათოსთან გავაკეთებ საუბარს, იგივე კითხვით, დათო თქვენი რეკომენდაციები როგორია და თქვენ როგორ აფასებთ ამ ვაქცინაციის პროცესს, რადგან ეს ითვლება როგორც უკვე აღნიშნე ერთ-ერთ მთავარ იარაღად კორონავირუსთან ბრძოლაში. რაც შეიძლება ჩვენთან იმ მოცემულობას რაც გვა ფაქტურად შეიძლება ითქვას ის PR კამპანია, რომელსაც უნდა დააგეგმა ხელისუფლებასთან, რომელიც უნდა ყოფილიყო თანმიმდევრული, მეტნაკლებად ჩავარდა, იმიტომ რომ და რატომ? იმიტომ რომ ხელისუფლება არ გაითვალისწინა შემდეგი კომპონენტები, კერძოდ ის, რომ ჩვენი საზოგადოება არის მეტნაკლებად კონსერვატიული და შესაბამისად ამ საზოგადოებას ზოგადად ღიაობა არ აქვს სიახლეების მიმართ. და მსგავსი ტიპის საზოგადოებას სხვანაირი მიდგომები და სხვანაირი ესე ვთქვათ PR კამპანიის ჩატარება არის აუცილებელი. ეხლა ასრაზე ნეგასთან დაკავშირებით, რომელიც შემოვიდა ბოლო პერიოდში საშიშოებად დადგა იმისა, შეიძლება ჩავარდნილიყო მისი ვაქცინაციის პროცესი. იგივე და ეს პროცესი დღემდე გაგრძელდა, ხელისუფლება ესე ვთქვა, ეს ვაქცინაციის პროცესი დღემდე გრძელდება. სხვაგან როარ წავიდეთ ჩვენს გარშემო, რომ ესე ვთქვა, კითხვა დავსვათ ადამიანებში, ისინი არიან თუ არა მზად დაიკეთონ ვაქცინა, უმეტესი მათგანი ითქვის იმას, რომ არა, იმიტომ რომ მათში ერთგვარი დობის ფაქტორი შეიძლება ითქვას ვერტიკალის მიმართ არის ძალიან დაბალი. ეს დობის მანდატი განხრია გარანტირებს იმას, რომ ისინი არ მიდიან და არ აიცრებიან. აი ამაზე უნდა იფიქროს ხელისუფლება, ბუნებრივია ვერტიკალმა უნდა იფიქროს და უნდა აწარმოოს სწორი კამპანია იმ საზოგადოებასთან, რა საზოგადოებასთან მას უწევს ურთიერთობა. იმიტომ რომ ევროპული საზოგადოება არის სხვა, რომელსაც
problema are caranel sia chleptan, pericita s-ar maha motivele bune, dar sunt ca o activism, sunt ca o fișfice, ne vizionă exact, pe urat maha li, dar și s-am zis, da, mi-a nepsut, agat să șetava ze, sunt pe tebe, și si, automat, de trebuie un proces și reveni informația, da, am mis ca în zahelen de dițcarul, am imarturile mele. Și eu închide, sunt anine, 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 sunt ესე თქვა შეიძლება ითქვას ერთგვარად სუ დამოკიდებულებები და რწმენები მეტნაკლებად ხელისუფლება უნდა გააქართონ, რასაც თავის მხრივ ამყარებდა შეიძლება ითქვას მართმადებლურ ჭრილში არსებული ცალკეული სამღვდელოება, თუმცა ვნახეთ კიდევაც რომ როდესაც იძახდნენ რომ რაღაც გარკვეული მოცემულობები არ გახდება წინაპირობა ვირუსის გავრცელების გახდა და დაფიქსირდა კიდევაც ხელისუფლება ამ შემთხვევაში ყველაფერი უნდა გააკეთოს იმისათვის, რომ საზოგადოებრივი აზრი გადმოწონოს აქეთ ვაქცინისკენ და საზოგადოება დააჯეროს იმაში, რომ ვაქცინაცია ეს არის წინაპირობა მომავალი უსაფრთხოებისა და თითოეულ ჩვენთანგანის ჯანმრთელობის, ასე ვთქვათ, დაცვის. დიდი მადლობა ვაქცინაციასთან დაკავშირებით სწორად აღნიშნე და ბოლო დღეებმა კარგად დაგვანახა, რომ ის სიფრთხილე, როგორც კიდებოდა საზოგადოება ამ სიახლეს coronavirusul s-a ținut de cu vaccină, sub picrob carcolțul a dat zleulia și șepita, da, Izrael procesi, da, imediat vi conio tahau cu s-a hamzi poze a Jerry Romogua Maracos și s-a bamsi vaccină, bitim interrogor, s-a dat motrona s-a hamzi idee. Absolut, geta, hamzi, bolo, de ce am motrona s-a movida, ma gram, sunt în poșă, poșă vaccină, ar zda. Eha, chesta, lietu, is lietu, am, tut pe tia ta si vaccină, s-a ciuprat gardul, s-a dat, a doua, ma dam, știi. Umerți am madlova asta, madlova tu pentru că de ce mai mănânci la obisnuit, dar am și tobe pe ce am tot pas visul. Bine, m-a curăbăl și va se ne promocion sau brobdit, dar mi-i suple bebze, unde mi-i inspiră bebșit, dar se bulișesc cu două bisponze, tu ram de natari și sunt leveli, și am subucte si sini, treșu în movis mine, sa coordinați eu sabcio se stertiți euris, am argabunies, canț hade barom, gelops sabcio, mazerom comandanti saati. Iknes moxneli imedi vikoniet rom mokalaketa is motkhona shesruldeba da aseve imedi mita vikonie rom regulatsiebi ikneba datsuli imponze rotsa koronavirusis shemkhovebis mateba gvaqs mtels kveqanashi me jamtelobas gisuvebt momalas shefadande.